ჭყლეტა საფეხბურთო მატჩის წინ, რასაც ერთი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა 60-მდე კი დაშავდა. ტრაგედია პერუს დედაქალაქში მოხდა. თავდაპირველად გავრცელებული ინფორმაციით მსხვერპლის სტადიონის სამხრეთ ტრიბუნის კედლის ჩამონგრევას მოჰყვა, თუმცა ეს სტადიონის ადმინისტრაციამ უარყო. მოედანზე მატჩის საყურებლად ათასობით ადამიანი შეიკრიბა, რამაც იქაურობის გადაჭედვა გამოიწვია. წინასწარი ვარაუდით ადამიანის დაღუპვა სწორედ ჭყლეტამ და სუნთქვის უკმარისობამ გამოიწვია. 33 გოლი 1000 გოლიან ნიშნულამდე. კრისტიანო რონალდო მოედანს დუბლით დაუბრუნდა. პორტუგალიელს 28 თებერვლის შემდეგ არ უთამაშია. გუშინ კი საუდის პროლიგაში მეასე მატჩი ჩაატარა და კარიერაში 967 გოლი გაიტანა. ალისონ ბეკერი უარყოფს ინფორმაციას, რომ სეზონის ბოლომდე ვერ დაბრუნდება. როგორც მეკარე წერს, ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის და გეგმაა, რომ სულ სათამაშო მზადყოფნაში აპრილის ბოლომდე იყოს. გუშინ ლივერპულის მთავარმა მწვრთნელმა განაცხადა, რომ ალისონის ტრავმა სერიოზული აღმოჩნდა და ის სეზონის ბოლოსთვის შეიძლება დაბრუნდეს. მისი განცხადების შემდეგ კი მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ბეკერისთვის სეზონი დასრულდა და ის ვერც მუნდიალზე მოახერხებს თამაშს. NBA-ში მორიგი გამარჯვებები მოიპოვეს ქართველი კალათბურთელების გუნდებმა. სანდრო მამუკელაშვილის ტორონტო რეპტორსმა 128-96 დაამარცხა მემფის გრიზლი. ქართულმა მოედანზე 21 წუთი გაატარა და გუნდს 10 ქულა, 6 მოხსნა და 2 შედეგიანი გადაცემა შესძინა. გოგა ბითაძის ორლანდო მეჯიკმა კი დალას მავერიქსი 118-127 დაამარცხა და ლიგაში 51 გამარჯვება მიითვალა. ქართულმა მოედანზე 12 წუთი გაატარა. ამ დროის განმავლობაში კი 2 ქულა, 4 მოხსნა და 2 შედეგიანი გადაცემა მიითვალა.